მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მედია კავშირი ობიექტივის ბათუმის სტუდია იწყებს პირდაპირ ეთერში მუშაობას, მე გახლავართ თეონე შალიკაშვილი. 1 საათის განმავლობაში გარემოს დამცველთან ერთად ვისაუბრებთ პირდაპირ ეთერში. კახა გუჩმანიძე გახლავთ ჩემი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ბატონო კახა, მოგესალმებით, მადლობა ხშირად მოგზაურობის. მოგესალმებით მოწვევისათვის. შევხვევით ძალიან აქტუალურ თემას. პრინციპში ეს არის თემა, რომელზეც საუბარი მუდმივად შეიძლება და არაერთი გადაცემა შესაძლებელია რომ დაეთმოს ამ თემას. პრინციპში ეს არის ამოუწურავი საკითხი, ძალიან პრობლემური საკითხი, არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად მსოფლიოს ერგვლივ ეკოლოგიურ მდგომარეობაზე ვისაუბრებთ. შევხვევით საფრთხეებს, რის წინაშეც დგას დღეს ჩვენი ეკოლოგიური გარემო, სადაც გვიწევს ყოველდღიურად ცხოვრება. მანამდე კი საუბარი მინდა დავიწყოთ 1 აპრილს სულ რამოდენიმე დღის წინ ამოქმედა რეგულაციები, რომელიც პოლიეთილენის პარკების გამოყენებას შეეხება. მოკლედ ეს არის 472 დადგენილებით დამტკიცებული ტექნიკური რეგლამენტი. რეგლამენტის არსზე რომ გვესაუბროთ, ნო კახა და ზოგად რა რეგულაციებია და არის თუ არა ეს დასაწყისი იმისა, რომ ბოლომდე ევროპული სტანდარტი ამოქმედეს ჩვენს სახელმწიფოში. პირდაპირ გეტყვით, რომ საკითხი ძალიან აქტუალურია და ფაქტია ის, რომ ამაში დაგეთანხმებით ბოლომდე, რომ რეალურად ეს ყველა საკანონმდებლო ცვლილება, რაც მიიღება გათვლილი იქეთკენ, რომ მოხდეს, ესე ვთქვათ, სინქრონიზაცია საერთაშორისო კანონმდებლობასთან, რაც მსოფლიოში სხვადასხვა კონვენციებზე დაყრდნობით არის აღიარებული, მათ შორის ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებაზე გვაქვს ხელი მოწერილი და ბუნებრივია ეს ყველაფერი მოითხოვს, რომ ჩვენ კანონმდებლობა მოვიყვანოთ, ესე ვთქვათ, მისი საუკეთესო გაგებით აჟურში მსოფლიო სტანდარტებთან, რასაც ევროპა აღიარებს, სწორედ ამის გამოძახილი იყო ის მართლაც აქტუალური 472 დადგენილებით დამტკიცებული ტექნიკური რეგლამენტი, ესე ვთქვათ, პლასტიკისა და ბიოდეგრადირებადი პარკების რეგულაციის წესის შესახებ, რაც ძალიან საინტერესოა. მე ბოლომდე გეთანხმებით თქვენ, რომ 1 აპრილიდან ამუშავდა რეგულაცია, რაც პლასტიკის პარკების სრულად ამოღებას ნიშნავს და გულისხმობს ხმარებიდან და ბიოდეგრადირებადით მის ჩანაცვლებას, თუმცა მცირედ ექსკურს გავაკეთებ იმისა, რომ რა გახდა ამ ყველაფრის საფუძველი და რა იყო ამ ყველაფრის წინაპირობა. ამ ეს რეგულაცია, როგორც მოგესალმებათ, წინა წლის 14 სექტემბრიდან ამუშავდა. ძალიან საინტერესოა, რომ სანამ ჩვენ საერთოდ პარკებს ამოვიღებდით, პოლიეთილის პარკებზეა საუბარი, შესაბამის მასალაზე ამოვიღებდით ხმარებიდან 2018 წლის 1 ოქტომბრიდან იქნა მიღებული რეგულაცია, რომ ის ცელოფანი, ესე ვთქვათ, ასაც ჩვენ ხშირად მოვიხსენებთ ცელოფნით, პლასტიკის პარკი, თუ იქნებოდა 15 მიკრონზე ქვევით, მოკლედ აიგზალა 15 მიკრონზე ქვევით პლასტიკის პარკის წარმოება, იმპორტი და რეალიზაცია, რაც ძალიან საინტერესოა და მიეცა წარმოებლებს 6 თვიანი ვადა. მოდით ზოგადად ვთქვათ, რატო გაკეთდა ეს ყველაფერი და რა იყო ამის წინაპირობა და რატომ იქნა გადადგმული ნაბიჯი, რომ ესე ვთქვათ, ჩვენ დაანონსებული მწვანე ეკონომიკისა და მწვანე პოლიტიკის მიმართულებით წავსულიყავით. მოდით ზოგადად ვნახოთ რა ხდება მსოფლიოში პოლიეთილენის პარკთან დაკავშირებით. არავინ არ დაობს იმაზე და ცხადზე ცხადია ის, რომ ჩვენ თუ სტატისტიკას დავეყრდნობით მსოფლიო სტატისტიკას, რაც დაახლოებითია ყოველთვის და რაღაც დონის თომილება ყოველთვის არსებობს, ის რომ პლასტიკი ზოგადად ესე ვთქვათ არადეგრადირებადი და ეგრეთ წოდებული საუკუნო ნარჩენია, რომლის ბიოლოგიურ და გარემოში საერთოდ ზოგადად გარემოში მის დეგრადაციას ჩვეულებრივ გარემო პირობებში 450-დან 1000 წლამდე ჭირდება და ესეც კიდევ ზოგადი გასაბოლოო განადგურება და ისიც ამ შემთხვევაშიც კი ის თავის ტოქსიკურობას ინარჩუნებს. მოგესალმებათ, რომ თვითონ ეს ნავთობის შემცველი არ არის, მაგრამ ნავთობპროდუქტია, რადგან ეთილი მიიღება ნავთობისგან და სწორედ მისი პოლიმერიზაციის შედეგი არის პლასტიკის ცელოფნები, რასაც ჩვენ ვხებულობთ. მინდა გითხრათ, რომ მსოფლიოს მასშტაბით დაახლოებით აი ჩვენთვის ხშირად მისაწვდომი სუპერმარკეტებში პარკები, რომლებიც მიუხედავად დაკრძალვის, ეხაც არის მინდა დამეთანხმოთ ამაში, დაახლოებით იწარმოება არა უმცირეს 5 ტრილიონის. აი წარმოიდგინეთ, რამოდენა მასშტაბებია ეს, რაც ესე ვთქვათ, უხეშად იქნა დათვლილი მეცნიერების მხრიდან წლების უკან.
რა თქმა უნდა ინდუსტრიალიზაციის დასთან ერთად, ურბანისტიკის დასთან ერთად, განვითარებასთან ერთად, ტექნოლოგიურ პროგრესთან ერთად, რა თქმა უნდა ამან ერთიორად მოიმატა. და ხომ ილუზია რა გვაქვს იმისა, რომ ჩვენ ყოველთითოეულ ჩვენთაგანი მოგზაურობთ ეკოლოგიურად სუფთა გარემოშიც, მათ შორის მდინარეების, ესე ვთქვათ, ნაპირდაცვით, ზოლშიც, ტურისტულ ადგილებშიც, ეკოტურიზმის ადგილებში და ხშირად ხდება ამ დაცვის ზოლებში მიმოფანტული პარკები. ზოგადად რა ზიანი მოაქვს ამ პარკს ძალიან საინტერესოა. ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს სურათი მარტივი წარმოსადგენელი და უცხო არ არის საქართველოს მოსახლეობის, იმიტომ რომ საკმარისია ნებისმიერ ტერიტორიაზე მოხვდეთ, სეირნობისას და ამ შემდეგ ჩვენ ეს არის ერთგვარი ფოტო, რომელიც ასახავს ყოველდღიურობას, შეიძლება ითქვას, ფერადი პოლიეთილენის პარკები, როგორ არის იგივე ხეებზე, ბუჩქებზე, გარემოში მიმოფანტული და აქვე რომ გამარტოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს რო უთხრათ, რა პერიოდი არის საჭირო იმისთვის, რომ აი პოლიეთილენის პარკი განადგურდეს? 450-დან 1000 წელი ჭირდება იმისათვის, წარმოვიდგინოთ რა კოლოსალური დროა, არაერთი მეცნიერი ხუმრობს ხოლმე და არის ეგეთი კალამბური, რომ ჩვენი წინაპრების მიერ ან ჩვენს მიერ დანატოვარი, ესე ვთქვათ, მოსწორილი ტყეში, ესე ვთქვათ, პოლიეთილენის პარკი შეიძლება ჩვენმა შვილთაშვილებმა მოიძიონ და იპოვონ ძალიან ისეთი გროტესკული შედარება და ხშირად მეცნიერები და ექსპერტები ამაზე ესე ხუმრობენ ხოლმე 450-დან 1000 წლამდე ჭირდება იმისათვის, რომ მისი დეგრადაცია მოხდეს და მაგ შემთხვევაშიც კი ის, როგორც მაღალი ტოქსურობის მატარებელი არ არის გარემოსთვის არა უვნებელი და ის ნიადაგის დაბინძურებას იწლევს მაინც, გარდა იმისა, რომ ის არასდროს მართლა ცალკეულ პრობლემები მოყვება და ჩვენ ამას შევეხებით. აი წარმოიდგინეთ, როგორც მეცნიერებმა დაასკვნეს, თუ კი პლასტიკის და ზოგადად პეტ ბოთლების, რაც ასევე პლასტიკია პრინციპში, მართალი ამ კონკრეტულ რეგულაციას არ შეეხება, მაგრამ თვალსაჩინოებისთვის მოვიყვან მაგალითს, რომ არა მხოლოდ პეტ ბოთლები, ასევე პლასტიკი, რომელიც წლების მანძილზე ხდება ოკეანესა და ზღვის წყლებში, თუ კი ეს ესე გაგრძელდება 2020 წლისათვის, როგორც 30 წლისათვის უკაცრავად, როგორც მეცნიერები ვარაუდობენ, მთელი პლანეტის ოკეანის და ზღვის წყლების იხტიო ფაუნის ნახევარზე მეტი იქნება სწორედ ეს პოლიეთილენი, ხოლო 2050 წლის შემდეგ თუ მსგავსი ტემპებით გაგრძელდება ეს ყველაფერი, წარმოიდგინეთ რა კატასტროფა იქნება, რომ იხტიო ფაუნის მთლიანი რესურსი რაც არის, გაცილებით მეტი იქნება ზღვაში და ოკეანის წყლებში მოხვედრილი პეტ ბოთლები, პლასტიკი და ასე შემდეგ. გარდა ამისა არის ძალიან საინტერესო სტატისტიკა იმის თაობაზე, რომ მეცნიერები ადგენენ იმას, რომ ეს ებრძვის ჰაბიტატებს. ყოველწლიურად იმის გამო, რომ ჩვენ მოვისწავლეთ პლასტიკი ზოგჯერ ხდება ზღვაში, დადგურდება აი მაგალითისათვის წითელი მუცლის სახეობა, კუს სახეობა, რომელიც გადაშენების პირას არის მისული და ძალიან ესე ვთქვათ განსაკუთრებულ დაცვისა და მოვლის ესე და რეჟიმს მიეკუთვნება. ხშირ შემთხვევაში ეს კუ ზოგადად იკვებება მედუზებით და ვერ ახერხებს განსხვავებას და ვერც უთხოვთ, რომ კუ განასხვაოს ცელოფანი მედუზისაგან და ხდება ის, რომ მისი ლეთალობის შედეგი ხდება ყოველწლიურად, როგორც მეცნიერებმა დაასკვეს და ეს დასკვნები მინდა გითხრათ, რომ სკრუპულოზული კვლევის შედეგად არის უხეშად დათვლილი, როდესაც ხდება გაკვეთა ცხოველებისა და ხდება დადგენა ცხოველების, ძუძუმწოვრების, ზოგადად ჰაბიტატების შემადგენელი ნაწილის, ესე ვთქვათ, ლეთალობისა გინდება, რომ ის ამის ძირითადი მიზეზი ხდება პოლიეთილენი პლასტიკი, რის გადამუშავებასაც, კვებით ჯაჭვის შესული პლასტიკის გადამუშავებასაც ვერ ახტენენ ჩვენი ესე ვთქვათ, ძუძუმწოვრები და ის ჰაბიტატები, რომლებიც ზოგადად პლანეტაზე არის წარმოდგენილი და მათი რიცხვი, რომლებიც ესე იღუპებიან, წლის მანძილზე შეადგენს 1.500.000 ერთეულს და დამეწონებით 1.500.000 ერთეული ცხოველი, ზოგადად ჰაბიტატების განადგურება და ძუძუმწოვრების არ არის პატარა მაჩვენებელი და რაღაც დონეზე ამ კატასტროფაზეც მიუთითებს. თუმცა უნდა ვთქვათ, სხვა პლუსებიც, რაც გააჩნია, ესე ვთქვათ, პოლიეთილენის პარკს არის ის, რომ ის გაცილებით უფრო იაფია, მისი დამზადება და წარმოებაც იაფია და გაცილებით უფრო ნაკლებ, ესე ვთქვათ, რესურსს მოითხოვს მისი წარმოება, ვინმე იგივე კრახტის კახალდისთან კახალდის შესაფუთი მასალისა. ეს ძალიან საინტერესო საკითხია, ჩვენ ამას უფრო სტატისტიკურად შევეხებით. მინდა გითხრათ, რომ აი ამ კუთხით უნდა გატარდებულიყო ღონისძიება და ალბათ დასვამთ შეკითხვას, რომ რატო 15 მიკრონი არის, რატო იყო ეს სისქე განსაზღვრელი. ფაქტი არის ერთი, რომ როგორც სტატისტიკა მცხადყო, დაახლოებით 525 ერთეულ მე საქართველოს ესე ვთქვათ მაგალითზე გეტყვით, რაც გარემოს დაცვის სამინისტრომ დაითვალა, 525 ერთეულ პარკს თითოეულ ჩვენთაგანი მოვიხმართ ყოველწლიურად. მაშინ, როდესაც ევროპის განვითარებულ ქვეყნებში ეს მაჩვენებელი ნახევარჯერ და ცოტა უფრო ნახევარჯერ ნაკლებია.
ანუ წარმოვიდგინეთ თითოეული ქართველი წლის მანძილზე საშუალოდ აღებულზეა საუბარი მოიხმარს 525 ერთეულ ესე ვთქვათ პოლიეთილენის პარკს რაც აქედან უმეტესი ნაწილი ხდება ან ნაგავსაყრელებზე რა თქმა უნდა და ნაგავსაყრელებზე რას იწვევს ამას მე ცალკე შევეხებით ნაგავსაყრელების თემას აუცილებლად მოგვიანებით შევეხებით პოლიეთილენი ძალიან კატასტროფულია და გეტყვით ამასაც რას იწვევს და ძალიან საინტერესო იქნება თუ მომეცემა საშუალება ამაზეც ვისაუბრო და ნაწილი ხდება ბუნებრივ გარემოში, ქუჩაში, ტყეში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ჩვენ მაშინ, როდესაც რეგიონს არ გააჩნია და ქვეყანას მყარი პოლიტიკა ნარჩენების მართვის კუთხით, თუმცა აქვს სტრატეგია რეგიონსაცა და ნუ ასე ვთქვათ, ქვეყანას ამ შემთხვევაში ჩვენ ვიცით, რომ დღემდე რჩება გამოწვევა ქვეყნისთვის და ამ შემთხვევაში აჭარაში რეგიონისთვის გამოწვევა ის, რომ ჩვენ ნორმალური დეპონატორი და ნაგავსაყრელი არა გვაქვს, რომელიც სანიტარული იქნება და მინიმალურ სტანდარტებს მაინც დააკმაყოფილებს. აქედან გამომდინარე, ეს ნარჩენები, როდესაც არასწორად დეპონირდება ნაგავსაყრელზე, არის ერთ-ერთი მთავარი დამაბინძურებელი, ესე ვთქვათ, დიოქსიდფურანებით, მეთანს გამოყოფს, მოგესალმებით, მეთანი ანაერობულ გარემოში ყველაზე საუკეთესო გარემოა იმისათვის, რომ ეგრეთ წოდებული წვის ნელი ჟანგვის პროცესის პირობებში ხდება ამ სათბური აირის გამოყოფა და როდესაც ჩვენ, ანუ საქართველოს გამოდის და ჩვენი რეგიონი გლობალური დათბობის, ეს ვთქვათ, მომენტში და უარყოფით შედეგში ვღებულობთ გარკვეულ წილს შედეგს, იმიტომ რომ სწორედ ის ადლის ნაგავსაყრელი სათბური აირების შესანიშნავი მაპატიეთ გამოთქმა შესანიშნავისათვის წყაროა, საიდანაც ათეულობით ტონა ყოველწლიურად მეთანი გაემკვევა ატმოსფერულ ჰაერში და სათბური ეფექტი შექმნილია და მოგესალმებით სათბური ეფექტის აირები იწვევენ იმას, რომ გლობალური დათბობა მოახლოებულია, ეს გლობალური დათბობა ჯაჭვური რეაქციით იწვევს იმას, რომ ხდება წყალდიდობები და სხვადასხვა ტიპის ეკოლოგიური კატასტროფები და ჰაბიტატების ზოგადი განადგურება. ანუ ჩვენ თუ უნდა შევეჩვევთ ერთ ძალიან მთავარ აქსიომას და პარადიგმას იმასთან პოსტულატს იმასთან დაკავშირებით, რომ გარემო რაღაც დონეზე სამყარო ზიანჭურჭის პრინციპით მოქმედებს და ნებისმიერი, ესე ვთქვათ, არასწორი და უდიერი დამოკიდებულება მთლიან სამყაროსთან მიმართებაში ჯაჭვური რეაქციით რაღაც დონეზე, ესე ვთქვათ, გამოძახილს პოულობს. აი, სწორედ ამიტომ გახდა საჭირო ის, რომ ყოფილიყო 15 მიკრონზე მეტი ქალბატონო თეო, იმიტომ რომ სქელი პარკი, რომლის ღირებულებაც ამ შემთხვევაში გაცილებით მეტი იქნებოდა თუ ორჯერ მეტი არა, რასაც ვთქვათ, ნებისმიერ შემთხვევაში სუპერმარკეტში როცა შევდივართ, საკმარისია 15 ლარის ოდენობის რაღაც პროდუქტი შევიძინოთ, ალბათ 5, 7, 8 ცელოფანში და ესე ვთქვათ, ცელოფნის პარკში ვარქვით ამ ყველაფერს, როცა ეს სქელი იქნება, ბუნებრივია თქვენ გაგიჩნდებათ სულ იმისა, რომ ეს მეორედ, მესამედ, მეოთხედ მოიხმაროთ და ესე ვთქვათ, არ მოხდეს მისი ესე მოცილება თავიდან და კონტეინერში მოთავსება ან ნაგავსაყრელზე ესე ვთქვათ, შემდგომი დეპონირება. აქედან გამომდინარე, სახელმწიფოს მიდგომა იყო ის, რომ პირველი ნაბიჯი უცებ ხო ვერ ამოიღებდა ამდენ ცელოფანს ჩვენი და ადაპტირებული ვიყავით ამ შესაფუთ მასალაზე და ამ ესე ვთქვათ, საუკეთესო ჩანთებზე და მე თუ მკითხავ დღემდე ჩვენთვისაც იმდენად აქტუალურია როგორც მომხმარებლისთვის და იმდენად ფლექსიბილური, იმდენად მოსახერხებელი, რომ ძალიან გამიჭირდება პიროვნულადაც მეც გადავსულა ვთქვათ ბიოდეგრადირებაზე, თუნდაც ნაჭრის ჩანთებზე, იმდენად არ მაქვს ჩემი ბავშვებთან მოყოლებული პრაქტიკა და ტრადიცია იმისა, რომ ეს ესე ვთქვათ აქტიურად გამომეყენებინა. თუმცა მოგვიწევს ალბათ ყველას. გასაკვირებელია მოგვიწევს და სწორედ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ პლასტიკიდან მიეცა ბიზნეს დრო იმისათვის, რომ გადასულიყო ბიოდეგრადირება. თუმცა აქვე მინდა აღნიშნო, რომ 1 აპრილისთვის საქართველოს მასშტაბით 30-ზე მეტი საწარმო დაიხურა, რომელიც აწარმოებდა პოლიეთილენის პარკს. შეხვდათ თუ არა ბიზნესი მომზადებული ამ ყველაფერს და რამდენად თქვენ ახსენეთ, რომ დრო არ იყო საკმარისი იმისთვის, რომ თუნდაც ტექნოლოგიები შეემუშავებინათ ახალი, ტექნიკურად როგორ ხდება ეს? ჭირდება ახალი და განსხვავებული ტექნიკური დანადგარები, თუ აი როგორ უნდა მივიღოთ ბიოდეგრადირებადი პარკი? აი ტექნიკურად ეს როგორ არის? კი ბატონო, პირველ რიგში ორივე ხელით მინდა დაგეთახმოთ იმაში თქვენ შეკითხვაშივე გამოთქვით ეჭვი შეხვდა თუ არა მას ბიზნეს მომზადებული და პირდაპირ გეტყვით რომ ჩემს ხელს იყო საკმარისი დრო თუნდაც საერთოდ არ შეხვედრია მომზადებული და ვფიქრობ რომ სამინისტროს მხრიდან იყო ეს არასწორი პოლიტიკა, რადგან როდესაც ხდება მსგავსი ტიპის, ესე ვთქვათ, მე ამას გლობალურ გადაწყვეტილებასაც დავარქმევი გარემოს დაცვითი კუთხით მიიღება, მინიმუმ დიდი ოპერატორები უნდა იყვნენ ინდონეზია ინფორმირებული, რომ რაღაც პერიოდი მიეცეთ შემდგომი ოპერაციებისათვის. აღმოჩნდა ის, რომ გარემოს დამცველებმაც კი და ძალიან ბევრმა ეკოლოგმაც კი 2018 წლის 14 სექტემბერს გამოქვეყნებული და მიღებული დადგენილების შესახებ ცოტა მოგვიანებით გავიგეთ და აღმოჩნდა, რომ ძალიან ბევრი მწარმოებელი, მათ შორის
სპექტრის ოპერატორების, სხვადასხვა რეალიზატორებიც მაქვს საუბარი არის მაღალი რანგის და დიდი მოცულობის და მასშტაბის რეალიზატორებზე და დისტრიბუტორებზეც აღმოჩნდა რომ ერთ დღესაც გაიგვიძეს 1 ოქტომბერს და 1 ოქტომბერს აღმოჩნდა რომ ის ჩვეულებრივი პარკი რომელსაც ის ყიდდა რეალიზებას აკეთებდა კატეგორიულად ეგზალებოდა კანონიდან გამომდინარე და ჯარიმა იქნებოდა პირველ შემთხვევაში 500 ადმინისტრაციულ სამართალ დაყოფათა კოდექსით, ხოლო შემდგომ იქნებოდა განმეორებით 1000 ლარი, თუმცა მოდი გეტყვით ერთ ესე ვთქვათ მიდგომასაც, როგორც ჩანს სამინისტრო გაანალიზა ალბათ ცოტა მოგვიანებით რომ მსგავსი ტიპის სანქციების ტოტალური გატარება არ იქნებოდა ესე ვთქვათ სამართლიანი მიდგომა და ამიტომ მოდი ვთქვათ სიმართლე მიუხედავად იმისა რომ ის დადგენილება 14 სექტემბრიდან შევიდა ძალაში და 1 ოქტომბრიდან აიგრძალა 15 მიკრონზე ქვევით ესე ვთქვათ აპრილ აპრილამდე 15 მიკრონზე ქვევით ცელოფნის პარკების წარმოება მოდი ვთქვათ სიმართლე თითქმის არავინ არ დაჯარიმებულა ამ კუთხით ჩვეულებრივად სუპერმარკეტებშიც და სხვადასხვა ეს ვთქვათ სხვადასხვა ობიექტებზე ხდებოდა ამის რეალიზება ბოლო წუთამდე თუმცა როგორც ჩანს ეს მიდგომა სამინისტრომ გამოასწორა და მე არაერთ პერიფერიულ მაღაზიაშიც და ეს ოპერატორებთანაც მინახია გამოთქვა რომ აი 1 ოქტომბრიდან გამორიცხული 1 აპრილიდან გამორიცხულია მსგავსი ტიპის ეს ვთქვათ აქტივობა და უკვე რაღაც დონეზე იმ დონეზე კარგი ეს ვთქვათ პრომოუშენი და პიარი წავიდა რომ უკვე იყვნენ ინფორმირებული ანუ ყოფილა შესაძლებელი ნების არსებობის შემთხვევაში გააკეთო ესე ვთქვათ სწორი მიდგომა რომ დაიტანონ რიგით მოქალაქემდე ის რომ ეს არის ძალიან აუცილებელი რეგულაცია რომელთაგან გატარდეს და ვის დაემორჩილოს თუმცა ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაშიც კი თქვენ ძალიან სწორი შეკითხვით ამისვით როდესაც იკითხეთ რამდენად სწორად იყო საწარმოო პროცესი მომზადებული ამისთვის ვისაც ბიზნესთან ქონია შეხება ალბათ ძალიან კარგად იცის რომ კონკრეტული დანადგარი მორგებული არის კონკრეტულ პარამეტრებს ეს ნიშნავს იმას რომ აი როდესაც ხდება ესე ვთქვათ გრანულებიდან პლასტიკის წარმოება მას აქვს თავისი ტემპერატურული რეჟიმი სიჩქარის რეჟიმი კონდენსაციის რეჟიმი და ასე შემდეგ ძალიან არც თუ რთული მაგრამ საკმაოდ საინტერესო პროცესია ვისაც ქონია ამასთან შეხება როდესაც მე ვცვლი გრანულებს და უკვე შემომაგ ხმარებაში ბიოდეგრადირებადი გრანულები ამ შემთხვევაში პროცესი და რეჟიმი განსხვავებულია ანუ მე მინიმუმ არ უნდა მოვახერხო რომ თლიანი აპარატურა და თლიანი დანადგარები მანქანა დანადგარები რაც გამოჩნია სტაციონარული გადავრთო ან მოვახდინო ადაპტაცია ან თუ ვერ ვახერხებ უნდა შევიძინო სხვა ახალი რაც შემთხვევაში როგორც ჩანს პატარა საწარმოების ესვა დახურვის მიზეზი გახდა 30-ზე მეტი საწარმო დაიხურა 30-ზე მეტი საწარმო რომლის უკანაც იდგა მოსახლეობა იყო დასაქმებული ამიტომ მიმეჩნია რომ კარგი იქნებოდა თუ იქნებოდა შესაბამის სპეციალისტების კონსულტაციები იმ კუთხით რომ მიცემოდა და სწორ კონკურენტუნარიან გარემოში ჩაეყენებინათ ეს ადამიანები რომ იმათ ვისაც შედარებით პატარა და მომცრო საწარმოები გააჩნიათ და შედარებით მუნიციპალიტეტის და რეგიონის ზონაზე ოპერირებენ მხოლოდ არამედ ქვეყნის მასშტაბით ქონოდა შესაძლებლობა რომ რაღაც მინიმუმ უფასო კონსულტაციები მიიღოთ და დახმარება გაწეოდათ მინიმუმ კონსულტაციის დონეზე რომ როგორ მოეხდინათ ესე ვთქვათ გადაიარაღება ანუ დღეს ფაქტია რომ ხშირ შემთხვევაში თქვებით პრობლემის წინაშე რომ როგორ შეიძლება და რა გზებიდან საიდან უფრო სწორად არის დაალაგო ურთიერთობა და პირდაპირ გეტყვით ხალხო 6 თვე იმისათვის რაც იყო მითებული არც ცოტა მაგრამ არც საკმარისი იმისათვის რომ მე მოვიძიო ბაზარი საიდან შეიძლება ადეკვატურ ფასად თუმცა ძვირია შევთანხმდეთ ბიოდეგრადირებადი ესეთა გრანულები შემოვიტანო ეს ყველაფერი და ავაწყო ეს მთელი პროცესი რაც გარკვეულწილად 6 თვე არ არის ცოტა მაგრამ არც საკმარისი იმისათვის რომ ეს ყველაფერი გაკეთდეს ძალიან საინტერესო რეგულაცია არის ჩვენ პლასტიკთან დაკავშირებით ვფიქრობ რაღაც დონეზე მსოფლიო სტატისტიკასაც შევეხედე და ქვეყნის მასშტაბითაც უკვე გვაქვს წარმოდგენა იმაზე რომ რა ზიანი მოაქვს პლასტიკს და შევთანხმდეთ იმაზე რომ ზიანის მომტანი არის, მაგრამ ალბათ კარგი იქნება თუ ჩვენ ზოგადად ესე ვთქვათ ანალიზ გავაკეთებთ და რომ ვიცოდეთ მაყურებელსაც რა ვხსნათ, რისგან შედგება ბიოდეგრადირებადი პარკი. პლასტიკს ერთგვარი მონაცემები გვაქვს ინფორმაცია, რომ შედარებისთვის უფრო ნათელი რომ იყოს მაყურებლისთვის. შემადგენლობა რისგან შედგება ეს რო ბატონო, კი პასუხებთ, სხვათა შორის სწორედ ამაზე ვაპირებდი ახლა საუბარს, რეგულაცია გულისხმობს იმას, რომ საქართველოს აი 472 ტექნიკური რეგლამენტი ძალიან საინტერესო ფაქტია, რომ ოქსოდეგრადირებადი საერთოდ აიკრძალა. მე თქვენის ნებართ შევიხედი ოქსოდეგრადირებადსაც და ბიოდეგრადირებადსაც უკეთესად დავინახოთ განსხვავება და ის გამოწვევები, რაც ამ ესე ვთქვათ, ცელოვან პარკებთან და ზოგადად შესაბამის მასალასთან მიმართებაში არის. მოდი ვთქვათ, რომ მეცნიერებს გააჩნიათ თავიანთი ესე ვთქვათ, წარმოდგენა ოქსოდეგრადირებად პარკებთან დაკავშირებით. რა არის ოქსოდეგრადირებადი პარკი? ჩვეულებრივი ესე ვთქვათ, პოლიმერია, ტრადიციული პოლიმერია, გაცილებით დაბალი
დაწნეხვის, რომელშიც შესაბამისად სპეციფიკურ მინარევს ურევენ, რომელიც საშუალებას იძლევა, რომ გაცილებით მოკლე პერიოდში ამ დანამატების წყალობით ультра ესე ვთქვათ, ცისფერი გამოსხივების სითბოს წყალობით მოხდეს მისი ესე ვთქვათ, ფრაქციებად ძალიან სწრაფად დაშლა პატარა ფრაქციებად, ნაწილი მეცნიერებისა, მინდა გითხრათ ექსპერტებისა, რამდენად გასაოცარიც უნდა იყოს, ამბობენ, რომ ოქსოდერადი პარკები იმდენად მცირე ნაწილაკებად იშლება, რომ მის გარემოსთვის ნაკლებად და თითქმის არასაზიანოა, რაც საინტერესოა და ჩვენ აკრძალული გვაქვს და ნაწილი მეცნიერების ამტკიცებენ, რომ ეს არ არის ემპირულად დადასტურებული, რაც ძალიან საინტერესოა და ამტკიცებენ, რომ იმ შემთხვევაშიც კი, როდესაც მისი დაშლა ხდება სწორედ ამ მინარევების წყალობით ოქსოდერადებისა, ამ შემთხვევაშიც ის უმარტივეს ნაწილაკებად დაშლილი პოლიმერი და ესე ვთქვათ, პლასტიკი არის მავნებელი, რომელიც შეიძლება კვებით ჯაჭვში მოხდეს ცხოველებისა და გახდეს მათი ესე ვთქვათ, მოწამის ლეთალობის შედეგი და გაბნევის შემთხვევაში მათ ფილტრებში მოხდეს მათი კონცენტრაცია. ანუ ოქსოდეგრადირებაცაც ამ შემთხვევაში გავიარეთ ეგ საკითხი, აქვს თავისი პლუსები, აქვს თავისი მინუსები, თუმცა სამართავად რაღაც დონეზე გაცილებით უფრო იაფიჩდება, მოდი პირდაპირ გეტყვით. გადავიდით ყველაზე საინტერესო საკითხს. და ბატონო კახა, თუ შეიძლება აი ამ ყველაზე საინტერესო საკითხზე რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ, მაგრამ ჩვენ ერთმანეთს გადაცემის მეორე ნაწილში შევხვდებით დროებით. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ბათუმის სტუდია აგრძელებს პირდაპირ ეთერში მუშაობას კახა გუჩმანიძე არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი და პირველ ნაწილში ჩვენ საუბრობდით სხვაობაზე, თუ რისგან შედგება ბიოდეგრადირებადი პარკი და მანამდე არსებული რაც იყო წარმოებაში, რა შემცველობის იყო. ბატონო კახა, შეგიძლიათ გააგრძელოთ აი ამ თემაზე საუბარი. ჩვენ პრინციპში მოვიხილეთ 472 ტექნიკური რეგლამენტის ძირითადი ეს თქვა ასპექტები ჩვენ შევჩერდით ბიოდეგრადირებად და კომპოსტირებად პარკებზე ძალიან საინტერესო საკითხია. მოგეხსენებათ, რომ 1 აპრილიდან ძალაში შევიდა ბიოდეგრადირებადი პარკები, მხოლოდ ყველა ტიპის პლასტიკის პარკი იქნა აკრძალული დახმარებიდან უნდა იქნეს ამოღებული, მისი წარმოება, რეალიზება და იმპორტი იქნა აკრძალული მთლიანად ქვეყნისა და რესპუბლიკის მასშტაბით. ალბათ დაისვება შეკითხვა მაყურებლის მხრიდან, რას წარმოადგენს ესეც ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკი. და რისგან შედგება ის? პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეს არის თვითონ რეგლამენტის განმარტავს ბიოლოგიურ, ნახევრადთან მთლიან ბიოლოგიურ და აღდგენით ესეთ განახლებად ნედლეულიდან შექმნილი და წარმოებული შესაფუთი, ესე ვთქვათ, პარკი ჩვეულებრივი. ის ვიზუალურად ძალიან არ დააკვირდებით, ნაკლებად განსხვავდება ჩვეულებრივი ცელოფნის, ესე ვთქვათ, პოლიეთილენის პარკისგან. ძირითადად ის მზადდება სიმინდის, კარტოფილის სახამებლიდან, სოიოსგან, შაქრის ლერწმიდან, ცელულოზისგან, ანუ მთლიანად ბიოლოგიურია, მთლიანად ორგანულია და შემდგომ ამისა მისი პლუსი არის ის, რომ დაახლოებით 4-დან 6 თვემდე ჭირდება მას იმისათვის, რომ მოხდეს მისი ბუნებრივ გარემოში დეგრადაცია. სხვა შემთხვევაში შეიძლება ეს დეგრადაციის პერიოდი ძალიან საინტერესო ესეც მივიდეს წელიწადნახევრიდან 2 წელიწადნახევრამდე. ჩვენ ალბათ დავსვამთ შეკითხვას და არაერთი რატომ ჩანაცვლა ეს ყველაფერი ამით, რა თქმა უნდა, ჩანაცვლა იმიტომ, რომ ჩვენ უფრო მეტად დავიცვათ გარემო. იმისათვის, რომ მაქსიმალურად შეიზღუდოს პლასტიკის ცელოფნების მოხვედრა ნაგავსაღელებზე, მაქსიმალურად შეიზღუდოს სათბურეების წარმოქმნა. იმისათვის, რომ თუკი ჩვენ უდიერად არასწორად მართავთ ამას, როგორც ნარჩენს, მოხდეს ესე ვთქვათ, მისი დეგრადაცია გარემოში და არ იყოს ეს ვთქვათ, დამაბინძურებელი და შემაფერხებელი ეს ყველაფერი, ესე ვთქვათ, გარემოს და ეკოლოგიისთვის. ალბათ ჩვენ რაღაც დონეზე უნდა ვიმჯეროთ შედარებითად. მოდით თვითონ ამ პლუსებსაც და მინუსებსაც ვუყვეთ ამ ბიოდეგრადირებადი პარკების. ბიოდეგრადირებადი პარკები, როდესაც თავსდება ბაზარზე, მასზე უნდა იყოს მიწერილი აუცილებლად, რომ ის არის ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი. ასევე უნდა იყოს მითითებული მწარმოებელიც და მისი შემადგენლობა, ანუ რა მასალისგან არის ის ნაწარმოები და სხვათა შორის ეს ყველაფერი დადგენილი უნდა იყოს შესაბამისი სერტიფიცირებული ორგანოსი, რომელიც ამის შესაბამისობას დაადგენს. რამდენად არის არსებულ სტანდარტთან, თუნდაც ნიშანდება და თუნდაც მისი შემადგენლობა. ამ შემთხვევაში გულწრფელად გეტყვით, რომ საქართველოში ჯერჯერობით მსგავსი ტიპის ლაბორატორია ლიცენზირებული და აკრედიტირებული, რომელიც გასცემს დასკვნას, რომ ეს კონკრეტული გრანული, რომელიც წარმოებაში გამოიყენება, არის ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი, სამწუხაროდ ჯერჯერობით არ არის და უახლოეს პერიოდში შეხედეთ არსებული ინფორმაციით, აქვს ამისო შესაბამის როგორც გამოცხადებული ტენდერი და იქნება. და ისე ლოგიკური კითხვა იმ დროს, როცა ჩვენ საუბრობთ ჯარიმაზე და დასჯადია ეს ქმედება
როგორ უნდა დადგინდეს? ძალიან კარგი შეკითხვა, მსგავსი პრობლემის წინაშე მინდა გითხრათ, რომ ისინი ვინც ამ ბიზნესში რაღაც დონეზე ოპერირებენ, აქვთ ეგ შეკითხვა. და გეტყვით მსგავსი პრობლემის წინაშე მე ვფიქრობ უკვე დგევართ პირველი რასაკვირველია. კანონს აქვს ესეთი მიდგომა. პლასტიკი არ უნდა იყოს განთავსებული ბაზარზე. დამთავრდა. რაც შეეხება 1 აპრილიდან, როდესაც ცელოფანი იქნება განთავსებული თუნდაც სუპერმარკეტში, თუნდაც თქვენ წარმოებელი ხართ, უნდა იყოს ნიშანდება. ანუ უნდა ეწეროს ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი. და დაისვენა შეკითხვა, რომ თქვა პლასტიკზე რო აგდე და დავატანო, რომ არის ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი. აი აქ ისმის სწორედ ესეთი შეკითხვა, არაერთხელ დასმული მსგავსი შეკითხვა და ესეთი საკითხი. რა თქმა უნდა, ყოველთვის ჩვენ ბიზნესმენის კეთილსინცირებაზე დამოკიდებული ვერ ვიქნებით. ეს ორჯერ უნებრივი კონტროლი ჭირდება. აი სწორედ კონტროლთან მივედით. ამ კუთხით არის რამოდენიმე ორგანო მაკონტროლი. პირველი როდესაც შესაბამისად ხდება ბიოდეგრადირება და კომპოსტირებელი პარკის შემოტანა, იმპორტი და ამ თუნდაც გრანულის შემოტანა, საბაჟო დეპარტამენტის შესაბამისად არის ვალდებული, რომ მოახდინოს მისი სწორად ესე ვთქვათ, გაკონტროლება ამ ყველაფრის და მონიტორინგი. თუ კი თქვენ გაქვთ საწარმო და ამ საწარმოებში აწარმოებთ, გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი არის უფლებამოსილი ორგანო, მოვიდეს და შეამოწმოს და დაადგინოს რამდენად ბიოდეგრადირებას აკეთებთ, ხოლო მუნიციპალური ადმინისტრაციული ორგანოები, როგორც არის ზედამხედველობა, სანდასუფლება და ასე შემდეგ თბილ სერვისი, არიან მოვალენი და ვალდებული მისთვის, რომ რეალიზაციაში ხომ არ არის გაშვებული, ესე ვთქვათ, დავინახოთ. ანუ ჩვენ მივიღებთ ის, რომ სამი შემოწმებელი მყავს და რაღაც დონეზე კომპლექსური მიდგომა საჭირო. ანუ თუ ერთ-ერთი რგოლი ამოვარდა, მივიღებთ იმას, რომ საერთო ჯამში შეიძლება განთავსდეს ბაზარზე, ესე ვთქვათ, პლასტიკი, რომელსაც ბიოდეგრადირებას მივაწერთ და დამერწმუნდეთ ამის აპარატი ამ წუთში რეგიონშიც არ მოიპოვება, რომ შემოწმდეს, უფრო მეტიც თავის დროზე მიკრომზომი აპარატიც არ იყო, რომ თქვენ რო იტყოდით, რომ იცით, მე ჩემი პარკი რო გეწერათ და იყო ესეთი პარკები ბაზარზე ბათუმშიც განთავსებული არის 15+ მიკრონზე ზევით, შემოწმებელ ორგანოს ამ შემთხვევაში არ ქონდა შესაბამისად 100 ლარიანი აპარატი შეძენილი იმისთვის, რომ მომხდარიყო დადგენა, რომ თქვენ რომ მიაწერეთ 15+ მიკრონი, ნამდვილად იყო ეს 15 მიკრონი თუ არა. ანუ დგებით უკვე ადმინისტრატივის პრობლემის წინაშე. ანუ კომპლექსური მიდგომა საჭირო. საკმარისია, რომ საბაჟო დეპარტამენტმა ვერ განახორციელოს მონიტორინგი, შესაძლოა ბიოდეგრადირებადი სახელით შემოვიდეს, ვთქვათ, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივი პლასტიკის გრანული. თუ კი ეს დოკუმენტი ვერ შედგა იქ არასწორად, დამერწმუნდეთ, იძულებული გახდება, თან არ არის კაკეტეულ ლაბორატორია, ვერ მოახერხებს გარემოს დაცვის დამხმარების დეპარტამენტი შეამოწმოს ეს ყველაფერი. ანუ თვითონ ბიზნესը უგნება სახელმწიფო იმას, რომ ეს რეგულაცია მე მივიღე, მაგრამ მივიღერთია შენახარ მოვალე, წარმოადგინო დოკუმენტი იმისა და უახლოესი, ესე ვთქვათ, ლიცენზირებული და აკრედიტებული ლაბორატორიები მსგავსი სტანდარტის, რომელიც ევროსტანდარტს აკმაყოფილებენ, არის უახლოესი ალბათ თურქეთის რესპუბლიკაში, თქვენ ხართ მოვალე, რომ თქვენვე მოიძიოთ ეს დოკუმენტი და მოახდინოთ ლაბორატორიული შემოწმება საჭიროების შემთხვევაში თავიდანვე შემოტანისას და განათავსოთ უკვე შემდგომ. ანუ თქვენთვის ეს ზედმეტი ხარჯი იქნება ფაქტია, თუმცა სასურველი იქნებოდა სანამ ეს რეგულაცია ძალაში შევიდოდა, ყოფილიყო მსგავსი საკითხები ადმინისტრაციული მოგვარებული. ეხლა რაც შეეხება თვითონ ბიოდეგრადირებადი, ესე ვთქვათ, პარკის სპეციფიკას. ჩვენ შევთავაზეთ იმაზე, რომ ეს გარემოსთვის ნაკლებად მავნებელია, მაგრამ აქ არის ერთი ძალიან საინტერესო სპეციფიკა, რაზეც არაერთი ექსპერტი საუბრობს. თუ ჩვენ ეს გავაკეთეთ იმისათვის, რომ არასწორი მართვის შემთხვევაში, როდესაც ის მოხდება ნაგავსაღელზე, მოხდეს მისი ბიოდეგრადაცია, ბიოდეგრადირება და ამით ავირიდოთ თავიდან სათბური აირების წარმოქმნა, გეტყვით, რომ ზოგიერთი მეცნიერი და ექსპერტი საკმაოდ ავტორიტეტული, მათ შორის პოსტსაბჭოთა სივრციდან ამტკიცებს, რომ ბიოდეგრადირებადი და კომპოსტირებადი პარკების დეგრადაცია ხდება 180 დღეში, მხოლოდ მაშინ, როდესაც ის მოხდება კომპოსტირების საწარმოში, ან კომპოსტში. ანუ იმ შემთხვევაში თუ თქვენ ეწევით კომპოსტირების საკომპოსტო მეურნეობა გააქვთ, ეწევით კომპოსტირებას და ეს მიორადი ცელოფანი, რომელიც ნაგავსაყრელზე ან დასეპარიდან ასე შემდეგ მიიღებთ, ამ ყველაფერს აი 180 დღეში ეს ცელოფანი დეგრადირდება, ეს უკაცრავად ეს ბიოდეგრადირება მხოლოდ კომპოსტში. სხვა შემთხვევაში რა ძალიან საინტერესოა, მეცნიერები ამტკიცებენ, რომ ჭირდება 2.5 წელიწადი. ანუ გამოდის, რომ თუ კი ეს ისევ მოხდება ნაგავსაყრელზე, დიდი ალბათობით, როგორც ისინი ადგენენ, იქნება წყარო
იმ შემთხვევაში თუ მოხდება მისი არასწორი დეპონირებაც, იქნება წყარო იმისა, რომ მოხდეს და იყოს ესე ვთქვა, წყარო სათბური აირების, მათ შორის მეთანის წარმოქმნისა. ეხლა ისმის შეკითხვა, ისინი ამბობენ ძალიან საინტერესო მოსაზრებას ექსპერტები, რომ ბიოდეგრადირება და კომპოსტირებადი პარკები უნდა იქნეს მორგებული შესაბამისად ბიზნესზე და იმ რეგიონებზე, სადაც კომპოსტირება არის დანერგილი, რაც ძალიან საინტერესოა. მოგესალმებათ, უმეტეს ქვეყნებში, მათ შორის აჭარის ზოგიერთ სოფლებშიც ნაწილ მოსახლეობას აქვს საკომპოსტე მეურნეობა. ჩვეულებრივად ძალიან მარტივი კონსტრუქცია, ხის, სადაც ისინი ყრიან ორგანულ ნარჩენებს და ასე შემდეგ ხდება ნიადაგთან არევა და ვღებულობთ ძალიან ბიოლოგიურად სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა იმ სასუფს, რომელიც უფრო მომგებიანია და ნიადაგს ესე ვთქვათ, შემდგომ უარყოფით ეფექტებს არ იწვევს. სხვა შემთხვევაში ეს ნაგავსაყრელზე განთავსებული არის წყარო იმისა, რომ მოხდეს ესე ვთქვათ, მისი იყოს სათბური აირების წარმოქმნის წყარო, ხოლო თუ კი არ მოხდება ეს და მოხდება სეპარირება და წავა, ვთქვათ, მეორად გადამუშავებაზე, ბიოდეგრადირება და ხას უსვამს ძალიან საინტერესოა, არ ექვემდებარება რეციკლირებას მისი ესე ვთქვათ, სისუსტის გამო და როგორც წარმოებაში ზოგადად, როცა დაიჭერთ ამას ხელში, მიხვდებით, რომ გაცილებით უფრო ნაკლებად მყარია ვიდრე პლასტიკის ცელოფანი ერთის გადასატანად. ბატონო კახა, აუცილებლად მინდა შევეხოთ ნაგავსაყრელის საკითხს. რამდენად როგორი მდგომარეობა ზოგადად ჩვენს რეგიონში კონკრეტულად მაინტერესებს და რამდენად პასუხობს ის თანამედროვე სტანდარტებს და მოთხოვნებს? და გეტყვით, ძალიან აქტუალური საკითხია და დღემდე ეს საკითხი რჩება რეგიონისთვის გამოწვევად. დიახ. საქართველოს ნარჩენების მართვის კოდექსის 23 მუხლში არის ასეთი ჩანაწერი, რომელიც განმარტავს ძალიან საინტერესო საკითხს, არსებული ნაგავსაყრელი. რაც გულისხმობს არსებული ნაგავსაყრელი? ეს არის ნაგავსაყრელი, რომელიც ამ კოდექსის მიღებამდე იყო და არ ქონდა გეზეში, ან უნდა გააკეთოს, თუ ქონდა გეზეში, შეიძლება გაგრძელებს მუშაობას, თუ კი არ ქონდა გეზეში, ის არის მოვალე 18 თვის მანძილზე წარადგინოს სამინისტროში ოპერატორმა ნაგავსაყრელის შესაბამისობაში მოყვანის გეგმა. თუ ჩვენ ვისაუბრებთ ქალაქ ბათუმის ეგრეთ წოდებულ ადლის ნაგავსაყრელზე, რომელიც ეს არის ადლის ნაგავსაყრელი, მაგრამ მთლიან რეგიონს ემსახურება, მთლიან რეგიონს ემსახურება, როგორც აჭარას, 6 მუნიციპალიტეტს, პირდაპირ გეტყვით, რომ მსგავსი ტიპის შესაბამისობაში მოყვანის გეგმა არ არის წარდგენილი, აქედან გამომდინარე, კანონის და კოდექსის ამოქმედებიდან 4 წლის ვადაში, მაშინ როდესაც მოგეხსენებათ, რომ იმდენად უარყოფითი კუმულაციური ეფექტი აქვს, გარემოს დაცვითი კუთხით, უარყოფითი კუმულაციური ეფექტი, თუნდაც მარტო იმიტომ, რომ თლიანად შეუძლებელია გაკეთდეს აირგამომყვანი სისტემები, ესე ვთქვა, ამ ეტაპზე ასევე არარენტაბილური იქნება, ასევე ნაჟური წყლების შემკრების სისტემა და ყველაზე მთავარი ჭოროხის მარჯვენა, ესე ვთქვათ, ნაპირდაცვით ზოლში ეს ნაგავსაყრელი მოთავსებული, რაც ძალიან დიდი პრობლემაა და დღემდე გამოწვევად რჩება. ანუ გამოდის ძალიან სხვა და ცუდი მოცემულობა. ის ნაგავსაყრელი, რომელიც ეხლა ფუნქციონებს, არის უკანონო, ხასხასით ვამბობ, და ის ნარჩენები, სადღაც 180 ტონა, რაც ყოველდღიურად შედის ქალაქ ბათუმის ადლის ნაგავსაყრელზე, რომელიც მთელ რეგიონს ემსახურება, შედის პრინციპში უკანონო ნაგავსაყრელზე, დიდი ალბათობით უკანონოდ. იმასაც გავითვალისწინებთ, რომ სანიტარული ნაგავსაყრელი ცეცხლაობის, რომლის მშენებლობაც არის დაანონსებული, სადღაც საუკეთესო ვარიანტში 2 წლის მერე შევა ოპერებაში, მივიღებთ იმას, რომ ჩვენ გავართ, ესე ვთქვათ, დიდი პრობლემის წინაშე. ამ ყველაფრიდან გამომდინარე, როგორია ეკოლოგიური მდგომარეობა რეგიონში საქართველოს მასშტაბით და რეგიონში განსაკუთრებით? მე შემიძლია მოგიყვანო თქვენ ზოგადად სტატისტიკა მთლიანობაში რა მდგომარეობა, თუმცა ზოგადად გეტყვით, ძირითადი დამაბინძურებელი ურბანულ გარემოში აზოტის ოქსიდებით, ნახშირბადის მონოქსიდებით არის ავტოტრანსპორტი, რომელზეც ამ ესე ვთქვათ აირების გაფრქვევის სადღაც 78% მოდის. მოგესალმებათ, რომ ავტოტრანსპორტი ჩვენთან ძირითადად არის გაუმართავი და ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ერთ-ერთი უმთავრესი წყარო არის ატმოსფერული ჰაერი, არის ავტოტრანსპორტი, გადატვირთული ტრაფიკი, მინდა გითხრათ, ნაგავსაყრელი ამ შემთხვევაში რეგიონის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი დამაბინძურებელი. ძალიან საინტერესო ფაქტია ის, რომ ჩვენ ალბათ გაგვიკვირდება, რომ ჰიდროელექტროსადგურებიც თუ ის ესე ვთქვათ, მისი წყალსაცავებიც არის ხშირ შემთხვევაში მნიშვნელოვანი სათბური აირების წარმოქმნელი. მოგესალმებათ, როდესაც ისინი გუბდება ეს ამოდენა რაოდენობით წყალი ბიოლოგიური ორგანიზმების ხრწნა ხდება, რაც მეთანს წარმოქმნის და თუმცა სოფლიოში დღეს მიუხედავად იმისა, რომ ენერგეტიკის საერთაშორისო სააგენტოს მონაცემები და ასევე ბრაზილიის კოსმოსური
კვლევების ეროვნული ინსტიტუტის მონაცემები არსებობს, რომ დაახლოებით 104 მილიონ ტონა სოფლიოში გაირკვევა მეთანი და სხვა ტიპის სათბური აირები ამ წყალსაცავებიდან. მიუხედავად ამ კატასტროფული შედეგისა, ეს იმ ფონზე, როდესაც ჰიდროელექტროსადგურების რაოდენობა და მოხმარება ზოგადად მატულობს, ეს არის საკმაოდ დიდი მონაცემი, 4% მთლიანი სათბური აირებისა მსოფლიოს და პლანეტის მასშტაბით. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენთან რეგიონში და ზოგადად წარმოდგენილი არის მსგავსი ტიპის ესე ვთქვათ სადგურები, რაც შეიძლება და დიდი ალბათობით შესაძლოა იყოს, ესე ვთქვათ, ამ მალმიაირების გაფრქვევის წყარო. ეხლა ძალიან მნიშვნელოვან ფაქტზე მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება, მე მინდა გითხრათ ზოგადად რა მდგომარეობა, მე მინდა მოგახსენოთ და გითხრათ ძალიან მოკლედ, ესე ვთქვათ, ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების ინდიკატორების გაზომვის შედეგები, მოდით 2018 წლის მონაცემებსაც დავუყოთ და ასევე ესე ვთქვათ ვისაუბროთ ძალიან მოკლედ 2019 წლის მონაცემებზე, მინდა გითხრათ, რომ ევროკავშირის ნორმებთან შედარებით ზოგადად აზოტის დიოქსიდის კონცენტრაცია განსაკუთრებით მაღალია მეტროსადგურ ტექნიკურ უნივერსიტეტთან, ავლაბრის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე, მელიქიშვილის ქუჩაზე და რუსთაველის გამზირზე. ბათუმს რაც შეეხება, მოგესალმებათ, რომ გარემოს ეროვნულ სააგენტოს მსგავსი ტიპის სტაციონარები, რომლებიც არის ესეთა ხარისხობრივ მაჩვენებელს განსაზღვრავს, არის 2 ადგილას, ეს არის ქათამაძის ქუჩაზე და აბუსელიძის ქუჩაზე. მინდა გითხრათ, რომ იქაც არც თუ სასურველი მდგომარეობა, მინდა გითხრათ პირდაპირ, მიუხედავად იმისა, რომ საქართველოში ზოგადად ქვეყნის მასშტაბით, რაც პირდაპირ ვიტყვი, რომ ეს სადგურები არის ძალიან ცოტა. ამ მცირე რაოდენობის სადგურებით რა ინფორმაციაც შეგროვდა, ეს ინფორმაცია მთლიან ფონურ სუნარს ქვეყანაში რა მდგომარეობა ვერ მოგცემს. ფაქტი არის ერთი. მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის დასკვნით, ყოველწლიურად 6,9 მილიონი ადამიანი იღუპება ატმოსფერული ჰაერის არაჯანსაღი შემადგენლობიდან გამომდინარე. ატმოსფერული ჰაერის დაბინძურების გამო, რაც არის გამოწვევი ფილტვის ონკოლოგიურ დაავადებების, გულსისძარღვთა დაავადებების, ვასკულარული დაავადებების, გადამდები დაავადებების, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არანაკლები უარესი სიტუაცია რეგიონის მასშტაბით. მოგეხსენებათ, რომ მაღალმთიან აჭარაში, ქალბატონო თეო, ძირითად სათბობის შეშაა გამოყენებული. ანუ ეს მყარი საწვავი არის ასევე გარკვევის წყარო, რომელიც ძალიან ცუდად აისახება რესპირატორულ სისტემაზე, ისე როგორც არამხოლოდ ბავშვებით, არამედ დიასახლისების რესპირატორულ სისტემაზე. ანუ ჩვენ არა ვართ კარგ სიტუაციაში. მიუხედავად იმისა, რომ ამ წყაროებზე დაყრდნობით ოზონის კონცენტრაცია, ბენზოლის კონცენტრაცია, გოგირდის დიოქსიდის არ არის დაშვებულზე უფრო მაღალი და არც რადიაციული ფონი. მიუხედავად ამისა, მინდა გითხრათ, რომ მყარი ნაწილაკების გაფრქვევის მაჩვენებელი ბათუმის რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე, მათ შორის აბუსელიძის ქუჩაზე არის საკმაოდ მაღალი. მოგესალმებათ, რომ ინდუსტრია ვითარდება, მაგრამ დაცვა, გარემოს დაცვითი ნორმების ძალიან ესე ვთქვათ, არც თუ სასურველად მიმდინარეობს. გასაგებია, უღმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, ვანო კახა მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის, მაყურებელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში ბათუმის სტუდიიდან გარემოს დამცველი კახა გუჩმანიძე საუბრობდა. მე ვარ თეონა შალიკაშვილი და ჩვენ ერთმანეთს შემდეგ გადაცემაში შევხვდებით. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. 9 აპრილს სამშაბათი დღეა, უქმე დღეა, დღის 3 საათზე. ვიკრიბებით ქუთაისში, სპორტის სასახლეში. მართალია, ეგ დაახლოებით 2000 სკამია, მაგრამ ფეხზე 5000 კაცზე მეტი ეტევა. ანუ ჯამში 8000 კაცი ავსებს სპორტის სასახლეს. ჩვენ უნდა შევიკრიბოთ 2-ჯერ მეტი. გელოდებით. მეორე თემა დაგროვდა ბოლო დროს, ჩვენ გვინდა თქვენთან ერთად ვისაუბროთ ამ თემებზე. ეს არის უპირველესად შიმშილის თემა, სიღატაკის თემა. ეს არის განათლებასთან დაკავშირებული საკითხები და დიდი გამოწვევის წინაშე დგას დღეს ჩვენი ქვეყანა. ეს არის დასაქმების საკითხი, ჩვენ გვაქვს კონკრეტული გეგმები, როგორ უნდა გამოვიდეს ყველა ქართული ოჯახი სიღატაკიდან. ჩვენ გვინდა ასევე ვისაუბროთ რეზოლუციაზე, რომელიც ითვალისწინებს სააკაშვილო ბლოკერიას რეჟიმის დანაშაულებრივ რეჟიმად შეფასებას. აი ამ თემებზე გვინდა თქვენთან საუბარი და თქვენი მოსაზრებების მოსმენაც. ამიტომ შევიკრიბოთ ყველა 9 აპრილს ქუთაისში სპორტის სასახლეში. აშკარად გამოჩნდა გუშინ აქ უკვე მერამდენეჯერ, რომ თქვენ ხელების დაბანა გინდათ და ისე გინდათ წარმოადგინოთ მდგომარეობა, რომ აი ეს უბედურება, რაც მივიღეთ ჩვენ ამ სასამართლო სისტემის ეგრეთ წოდებული რეფორმით, თქვენ აფერ შუაში არ ახართ და ხელებს იბანთ აქ ჩვენ თვალწინ. მოხსენება, ქალბატონო მინისტრო, იყო ფარისევლური და
ის რომ ჩვენ კატასტროფა მივიღეთ სასამართლო სისტემის ეგრეთ წოდებული რეფორმით, თქვენ ხართ თავში, შუაში და ბოლოში ამ პასუხისმგებლობის. რასაკვირველი ეს მარტო თქვენი დანაშაული არ არის, თქვენ ხართ იმ გუნდის წევრი, დიახაც, რომელმაც ასე უკუღმართა და არასწორად გადაწყვიტა ეს. და ამ გუნდს კარგად აფარებთ ხელს და ბევრ სისხლის სამართლის საქმის გამოძიება არ გინდათ და აფარებთ ხელს კიდევაც. ნუ გადაიხდი ზედმეტს, ჩაერთე Digital TV-ში უფასოდ, სახლში ან აგარაკზე და უყურე მსოფლიოში საუკეთესო არხებს ყველგან, მაღალი ხარისხით, თვეში სულ რაღაც 8 ლარიდან. დაგვიკავშირდით ნომერზე 032 205 12 12. Digital TV, შენთვის შექმნილი მაუწყებლობა. ტექნოლოგიების საუკუნეში თქვენს წარმოებას უფრო წარმატებულს გახდის კომპანია Bright Industry და წარმოების ავტომატიზაციის საშუალებები. Bright Industry, წარმოების ავტომატიზაცია და კონტროლი. Bright Industry, გაყიდვაშია აგრეთვე წარმოების სხვადასხვა თანამედროვე საშუალებები და სათადარიგო ნაწილები, რელეები, თერმორეგულატორები, სინესტის მართვის და კონტროლის მოწყობილობები, შესაერთებელი დეტალები, პროგრამირებადი კონტროლერები და მართვის პანელები, ინვენტორები, პნევმატური ჯგუშები და სათადარიგო ნაწილები. მაღაზია მდებარეობს თბილისში, მეგალაინთან, გვეტაძის 6 ნომერში. ტელეფონი 34 34 89. Bright Industry. ქართველი კაცი 1000 წლეულების მანძილზე აშენებდა ქართულ სახელმწიფოს. სწამდა ღმერთი, ქმნიდა ქართულ კულტურას, ჩამოაყალიბა ქართული აზროვნების წესი. და 1000 წლეულების მანძილზე მოდიოდა 1000 გვარი დამპყრობელი და გადამთიელი, რომელიც ცდილობდა დაენგრია შენი სახელმწიფო, წაერთვა შენთვის რწმენა, ცდილობდა გაენადგურებინა ქართული კულტურა, მოესპო ქართული აზროვნების წესი. ცდილობდა გადაეგვარებინა, მაგრამ ქართველი კაცი ხმლით ხელში ხვდებოდა ხმლით მოსულს და ღვთისწყალობით დღემდე მოიტანა თავი. დღეს დამპყრობელი მოდის ჩაგრულის ნიღაბით. მოდის და გეუბნება, ვიჩაგრები, შენ მჩაგრავ, ნუ ღარ მჩაგრავ, მეც მაქვს უფლებები, დაიცავი ჩემი უფლებებიო, გთხოვს ასეთი კანონი მიიღე, ისეთი კანონი მიიღე, მაგრამ თუ დაუკვირდებით აღმოვაჩენთ, რომ თავისი უფლებების დაცვას კი არ ცდილობს, სულ სხვა რამეს ცდილობს, ცდილობს თავს მოგვახვიოს თავისი ცხოვრების წესი, ცდილობს დაგვავიწყოს რა არის სამშობლო, უარი გვათქმევინოს რწმენაზე, ქართველობაზე, ცდილობს დაგვავიწყოს ის კულტურა, რომელიც ჩვენ შევქმნით. მოსპოს ჩვენი აზროვნების წესი, კაცობაზე ათქმევინოს უარი და მანდილოსას მანდილზე. ამიტომაა რომ პატრიარქი გვეუბნება, დაიცავი შენი წილი საქართველო. დაიცავი შენი წილი საქართველო, შენ ეს შეგიძლია. რეჯებ ნიჟარაძე, ექვთიმე თაყაიშვილის სულიერი ძმა. 1918 წელს თურქეთის მიერ ბათუმის ოკუპაციისას ქობულეთში ხალხის უზარმაზარ თავყრილობაზე რეჯებ ნიჟარაძემ შემდეგი სიტყვა წარმოსთქვა. ჩვენი მოვალეობა ყველაფერი გითხრათ და გაგაფრთხილოთ, რომ ძალიან ცუდი საქმე მოგველის და თუ ჩვენ საჭირო უნარი არ გამოვიჩინეთ, ჩვენი შვილები ჩვენ ძვლებს საფლავიდან ამოყრიან და ძაღლებს გადაუყრიან. მე მარტო სიტყვით კი არ გეუბნებით ამას, საქმითვე დავამტკიცებ და პირველი მე მივუშვერ მტრის ტყვიას გულს, ან მოვკვდებით, ან გავიმარჯვებთ, რომ არ მომესწროს ჩვენი ქვეყნის, ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების უბედურება. რეჯებ ნიჟარაძე, ასეთ მამული შვილებზე იდგა საქართველო, მედია კავშირი ობიექტივი. ჩიქოვანების ოჯახი. ლეილა აბაშიძე. წმინდაო გიორგი, რო
როგორც ეს პატარა კატო გევედრებოდა დაგებრუნებინა დამუნჯებული ძმისთვის ხმა ასე გევედრება შენი შვილი აწმსახიობი ხანდაზმული ლილა აბაშიძე დაგევედრება ალბათ სრულიად საქართველო რომ დაიფარო იგი ყოველგვარი ბოროტებისაგან მიეც სიკეთე საქართველოს აშორე მტრობა მიეც სიყვარულისა და მონანიების განცდა მოეც ერთმანეთის დაფასების პატიების განცდა და მოგვეცი ყველა სიკეთე რათა შევინარჩუნოთ ეს გენიალური გენი რასაც ქართველობა ჰქვია ჯანო ბაგრატიონი ავილების ქვეყანა შოქვით შემოვიარე არომით ხარამალე მოვალთიმე რატომ დაიგავიანე შეთვის დაკრეფილი მაქვს ნარანარი ყავილები ბინა დაგულოდლე დაგაკარაჯიბე ავითალამაზი ღილები ირაკლი აბაშიძე ოენავ ჩემო დედავო ენავ შენ ჩვენო ნიჭოს რბოლავ და ფრენავ შენ ჩვენი სუნთქვის დიდო ალამო შენ ჭირთა ჩვენთა ტკბილო მალამო შენ კირო ჩვენთა ქვათა და კირთა შენ ერთი შემრჩი სამარის პირდა ნათესავს ათას მეგობარს ათას მრუცსა და მართავს მტერთა და ძმათა დავშორდი მორჩა ყველა მოთავდა შუდება უთხარ ყველა მოკვდავთა მხოლოდ შენ უკვდავს მხოლოდ შენ მარადს შენ ერთს შენ ვერ გთმობ სამარის კარად